ეს არის მეათე დღე და ჩავდივარ ყინულიან აბაზანაში იქამდე სანამ არა ვალ 50,000 გამომწერზე. დღეს ჰაერის ტემპერატურა არის 10 გრადუსი, წყლის ტემპერატურა არის დაახლოებით 8 გრადუსი. დღეს გავჩერდებით სამი წუთის განმავლობაში. მე კი აქ ბანანს დავაგემოვნებ. ნახოთ როგორი იქნება ყინულიან აბაზანაში ბანანი. როგორც ყოველთვის ბანანი გემრიელია. ბანანზე ორ სიტყვას გეტყვით, არ არის ძალიან მაღალკალორიული და ნახშირწყლებთან ერთად შეიცავს უჯრედის, რაც გვეხმარება ნელა და სტაბილურად ათვისებაში. საერთო ჯამში ხილი ჯანსაღია და გვეხმარება საჭირო ვიტამინების და მინერალების მიღებაში. 10 დღის წინ, როცა ეს ჩელენჯი დავიწყე, 26,100 გამომწერი მყავდა Instagram-ზე და ეხლა მყავს 26,180-მდე. ეს იმიტომ, რომ ზოგიერთი ადამიანი აუქმებს გამოწერას და საერთო ჯამში ძალიან ნელა მივდივართ წინ. ამიტომ გამოიწერეთ ჩემი Instagram-ი და ერთად ავიდეთ 50,000 გამომწერზე. შევხვდებით ხვალ.